თბილისში 2021 წლის 25-დან 30 მაისის ჩათვლით ევგენი მიქელაძის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში ნოდარ რანდღულაძის სახელობის ახალგაზრდა ვოკალისტთა მეოთხე საერთაშორისო კონკურსი ჩატარდა. კონკურსი ტარდება 2 წელიწადში ერთხელ, ორ ტურად, 4 ასაკობრივ კატეგორიაში. კონკურსში მონაწილეობდნენ საქართველოს, აზერბაიჯანის, ლიეტუვას, ჩინეთის და ყაზახეთის წარმომადგენლები. კონკურსის გრან-პრის მფლობელები გახდნენ: პიჟოს კონდროტას, C კატეგორია, ლიეტუვა; ელმინა გასანოვა, C კატეგორია, აზერბაიჯანი; საქართველოს წარმომადგენელი D კატეგორიაში, ნინო ციკლაური. საერთაშორისო კონკურსი, მონაწილეობას ღებულობენ, 2 წელიწადში ერთხელ ტარდება ეს კონკურსი და ევროპელი მონაწილეები ყავს ბალტიისპირეთიდან, რუსეთიდან, ყაზახეთიდან, აზერბაიჯანიდან, სასომხეთიდან, ასე რომ ისეთი დიდი სახელოვანი მომღერალი იყო ბატონი ნოდარი, რომ მის კონკურსზე, მის სახელობის კონკურსზე ყველა ძალიან მოხარულია და ბედნიერია, რომ მიიღონ მონაწილეობა. არაჩვეულებრივი მონაწილეები ყავდა წელს. ძალიან კაი ჟიური ონლაინში გვერდებოდა ალბათ ქვენით. აქტუანებულები არიან ისინიც და ძალიან გახარებული ვართ, რომ კაი დღეა და ესე კარგად ჩატარდა ეს კონკურსი და სასიხარულო. ბევრი ისეთი კარგი სახეა და ისეთი მომღერლებია, რომ მე მგონი მომავალი მაგათი იქნება და საქართველოს აუცილებლად იამაყებს. რთულე მდგომარეობდა იმაში, რაც ხდებოდა.
საერთოდ ქვეყანაში პანდემიის პირობებში ეს ყველაფერი შეზღუდული იყო, იმიტომ რომ საერთოდ მომღერლისთვის, შემსრულებლისთვის მთავარია აუდიტორია, მთავარია მსმენელი, იმიტომ რომ ეს გადაეცემა, ეს ყველაფერი რომ გადასცე, უნდა გრძნობდე იმ ტალღას, რომელიც გიბრუნდება და ეს უარალი ძალიან რთულია, ჩანაწერებით იყო წელს პანდემიის გამო, მაგრამ რომ შეძა ეს მოხდა ძალიან დიდი ამბავი. ჯერზეთი ჩანაწერებს ძალიან რთულია ჩაწერა ნაწარმოების და ამასაც რაღაცნაირად ბაფრები შეეჩვიან. აი ეს მნიშვნელოვანი იყო ეს კონკურსი, იმიტომ რომ თვითონ ნოდარს ყოველთვის აწუხებდა ხმის დაცვის საქმე. იმიტომ რომ საქართველოში ძალიან კარგი ნიჭიერი ბავშვები არიან და თავიდანვე გენში გვაქვს ეს სიმღერა და ეს გადაეცემა თაობიდან თაობას. მინდა აღნიშნო ადმინისტრაცია დირექტორი გია კოკაძე, რომელიც როგორ გითხრათ, ადმინისტრატორი კი არა, როგორც მეგობარი, პატრონი, ყველაზე გვერდში მიდგას და ეს რომ მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვოკალისტების ხელით გადაუხადო მას, რომ დაარსდა ნოდარის გარდაცვალების მერე, იმიტომ რომ ნოდარი შემწონებოდა აქ უკრე ნაჭრებია იყო გაგებების გამგე, მაგრამ მთავარი კონსულტანტი და პედაგოგად მუშაობდა ნოდარი, რაც ძალიან დიდ სტიმული იყო ამ სასამართლოსთვის. და მინდა გითხრათ, რომ ნოდარი თუ საქართველოში ასეთი დაინტერესება კლასიკური ვოკალური ხელოვნების მიმართ, ძალიან დიდი ღვაწლი აქვს დავით ანდრულაძეს, მის მამას და თვითონ ნოდარს. დავით ანდრულაძეს ყავდა სამი დიდი ტენორი აჩუქა მსოფლიოს. ეს იყო სურა ბანჯაფარიძე, შემდეგ ნოდარ ანდრულაძე და სრუბსადგელა. და წარმოიდგინეთ, რომ ნოდარი სხვა დონეზე იყვანე კიდეო, უფრო მაღალ ხარისხში პედაგოგიური თვალსაზრისით ჰქონდა არენა პედაგოგიური და წარმოიდგინეთ, რომ მისი მოწაფეები დღეს მეტროპოლიტენშიც არიან, ლასკალაშიც და დიდ სცენებზე. იგრძნობა ზოგადად ქართული ვოკალური სკოლისადმი დიდი დაინტერესება ევროპაშიც, ამერიკაშიც და ძალიან მიხარია იმ ჩემ მოწაფეებს, არიან დასული ბევრი და აი აქებენ დღეს აი სუ ახალ-ახალი ამბები მესმის ახალგაზრდა მომღერლებს, რომელმაც აი ხლა დაამთავრეს კონსერვატორია და უკვე წარმატებულები არიან და უშველე ჩვენს ქვეყანასაც და ჩვენს მომღერლებსაც, რომ წარმატებულად გაართვან თავი და ეს ტრადიციები კიდევ გადასცენ მომავალ თაობას. ამ პანდემიის პირობებში ძალიან სასიხარულოა, რომ ბავშვებმა მოინდომეს მონაწილეობა და ნოდარ ანდრულაძის სახელობის საერთაშორისო კონკურსში მიიღეს მონაწილეობა დიდი სიხარულით. მონაწილეობდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან, თელ მონაწილეებს ყველა ქვეყნიდან ულოცავ წარმატებებს და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ჩემი მოსწავლეები, რომელებს სხვადასხვა კატეგორიაში მიიღეს მონაწილეობა და წარმატებით იმღერეს: ნინი გველესიანმა, ელენე წკიტიშვილმა, ქეთევან ჯადუბიშვილმა, ნინუცა წიკლაურმა. ჩემმა მოსწავლე ნინუცა წიკლაურმა დე კატეგორიაში, თავის კატეგორიაში აიღო გრან-პრი. ბალტიისპირეთიდან იყვნენ, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან, ყაზახეთიდან, ბევრი ქვეყნებიდან იყვნენ. ეს იყო დისტანციური კონკურსი და ამიტომ არ იყო ის, რომ აი თქვა ჩამოსვლის და ეს რეგულაციები იმდენად აღარ იყო, რადგან ეს იყო დისტანციურად ეს კონკურსი, უფრო გაუადვილდა სხვადასხვა ქვეყნებიდან მიღება და საკმაოდ წარმატებული ბავშვები იყვნენ. ბალტიისპირელმა პროფესორმა ასე თქვა, რომ ეს არის უკვე ჩამოყალიბებული, დამთავრებული მომღერალიო ნინუცა წიკლაურზე.
და მე ძალიან გამეხარდა, ისე შემკო ბრავო, ასე მითხრა, ბრავო ბოკოსო, ძალიანო, ძალიან მოეწონა. ეს ჩემი ძალიან დიდი სიხარულია. და კიდევ ეს გულიკოს მოსწავლეებმა, იმ გულიკო კარიაულის მოსწავლეებმა, თამარ სარვაზიშვილის მოსწავლეებმა დიდ წარმატებებს მიაღწიეს. მადლობას უხდი გია ქორქაძეს, ეს მართლა იმსახურებს ადამიანი, იმიტომ რომ აი ძალიან ყველანაირად ცდილობს, რომ ხარში ამოგვიდგეს, ეს კონკურსებში კონცერტები ჩავატარებიოს. ძალიან დიდი მადლობა ციცი ბიჭიკაშვილს, რომელიც ორგანიზატორია და ძალიან ენერგიულად მიუძღვება საქმეს. ჩვენი კონცერტმაისტერები, ლანა გულდედავა, ელენე პაიჭაძე, მაგაც ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვით ბავშვების წარმატებაში, იმიტომ ამეცადინებენ ჩვენთან ერთად. და ყველას მადლობა, ყველას ულოცავ, ყველა პედაგოგს ულოცავ წარმატებას სხვადასხვა ქვეყნიდან, საქართველოდან, და ჩემ ბავშვებს ულოცავ წარმატებას და უსურებ ძალიან დიდ წინსვლას თავის სპეციალობაში.